შუა საუკუნეების მხატვრობის შემოქმედებაში ღიმილი საერთოდ არ ჩანს. ამის მიზეზი დახატვის ობიექტის კბილების ცუდი მდგომარეობა იყო. თუმცა იგივეს ნამდვილად ვერ ვიტყვით თანამედროვე ეპოქაზე. მეოცე საუკუნის 30-იანი წლებიდან ამერიკაში ფართო, მაქსიმალურად გახსნილი ბაგეებით ღიმილი იმდენად მოდური გახდა, რომ ახალი ტერმინიც კი გაჩნდა, ჰოლივუდის ღიმილი. ამოდან ბიძგი სტომატოლოგიური ინდუსტრიის განვითარებასაც მისცა და 70-იან წლებში ახალ მიმართულებას ესთეტიკურ სტომატოლოგიას ჩაუყარა საფუძველი. დღესდღეობით ცხოვრება მრავალფეროვანი და ვფიქრობ, რომ საინტერესო გახდა. და ამ ახალი ცხოვრების პირდაპირ შედეგს წარმოადგენს ესთეტიკური სტომატოლოგიის განვითარება, რომელიც პაციენტების ესთეტიკური მოთხოვნილებების დაკმაყოფილებაზეა ორიენტირებული. ადამიანებს სურთ გაითავისონ ცხოვრების თანამედროვე რითმი, სურთ რომ გამოიყურებოდნენ უკეთ, უფრო დარწმუნებულნი იყვნენ საკუთარ თავში, რათა გარკვეული ღირსეული ადგილი დაიკავონ საზოგადოებაში. შეძლონ საკუთარი ცხოვრების მაქსიმალურად მაღალი ხარისხის უზრუნველყოფა. Და ამისათვის მათ ძალიან კარგად ესმით, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია ლამაზი ღიმილი და რა როლს ასრულებს ლამაზ ღიმილში კვილთამწკრივი და ზოგადად კბილები. ეს გაცნობიერებული თუ გაუცნობიერებელი აუცილებლობა თანამედროვე ესთეტიკური სტომატოლოგიის ეკონომიკურ საფუძველს წარმოადგენს და ჩვენც, სტომატოლოგები, ვალდებულნი ვართ, რომ პაციენტების ამ გაზრდილ ესთეტიკურ მოთხოვნებს ადეკვატურად უპასუხოთ. Სწორედ ასეთი გაზრდილი მოთხოვნების საპასუხოდ თანამედროვე სტომატოლოგიაში ახალი ცნება, ინტერდისციპლინური მიდგომა გაჩნდა. თანამედროვე სტომატოლოგიაში მნიშვნელოვნად შეიცვალა მკურნალობის და დიაგნოსტიკის მეთოდები. აუცილებელი გახდა სხვადასხვა დარგის სპეციალისტების ჩართულობა მკურნალობის პროცესში და სწორედ ასეთი სპეციალისტების კოორდინირებული მუშაობა უზრუნველყოფს მაღალი ხარისხის ესთეტიკურ და ფუნქციურ შედეგს. ასეთ კომპლექსურ მკურნალობას სტომატოლოგიაში ინტერდისციპლინური მიდგომა ეწოდება. Სწორედ ასეთი მიდგომით გამოირჩევა ჩვენი სტომატოლოგიის ცენტრი, რომელიც თანამედროვე დიაგნოსტიკური და სამკურნალო აპარატურით არის აღჭურვილი და საშუალება გვაქვს, რომ პაციენტის მკურნალობის პროცესში ჩაერთოს სხვადასხვა დარგის სპეციალისტები. Пересхру срулфасовани эстетикури და ფუნქციონალური რეაბილიტაციისთვის შემდეგი სპეციალისტების მონაწილეობა აუცილებელი: სტომატოლოგ-თერაპევტი, პაროდონტოლოგი, ყვასახის ქირურგი, იმპლანტოლოგი, ორთოდონტი, ორთოპედ-სტომატოლოგი და მაღალი კვალიფიკაციის კბილის ტექნიკოსი. Пересхру комплексური რეაბილიტაციის პროცესში ალბათ საკვანძო როლი ორთოპედიულ სტომატოლოგიას უკავია. ვინაიდან აღგენილი კბილების საბოლოო იერსახეზე ზრუნავს ეს კლინიკური დისციპლინა. შესაბამისად, სტომატოლოგი ორთოპედი ძალიან ხშირად ამ ინტერდისციპლინარული ჯგუფის კლინიკურ კოორდინატორად გვევლინება. დაწყებული პაციენტის მკურნალობის გეგმის შედგენიდან, ანუ საწყისი ინფორმაციის შეგროვება იქნება ეს ფოტოგრაფირება, გასაუბრება პაციენტთან, მოდელების კლინიკური ანალიზი, თუ სხვა ნებისმიერი ორთოპედის უშუალო მონაწილეობით მიმდინარეობს. ამიტომ ძალიან ხშირად ორთოპედი თავის რეკომენდაციებს აძლევს სხვა სპეციალისტებს, ესაუბრება პაციენტზე და ფაქტიურად პაციენტისთვისაც ორთოპედი ხდება როგორც დასაყრდენი ამ თავისი მკურნალობის პროცესში. ცხადია, ინტერდისციპლინური მიდგომა თავის თავში მოიცავს როგორც სხვადასხვა დარგის სპეციალისტის, ისე უახლესი ტექნოლოგიების გაერთიანებას. ასეთ ტექნოლოგიებში კი ნამდვილად გამორჩეული ადგილი CEREC სისტემას უკავია. CEREC სისტემამ საშუალება მისცა თანამედროვე სტომატოლოგს, ну, ამ შემთხვევაში შეიძლება ვთქვა თანამედროვე ორთოპედ სტომატოლოგს, რომ უშუალოდ სავარძელთანვე გაუკეთოს მუდმივი რესტავრაციები. ეს იქნება ერთეული გვირგვინები, კბილის ვინირები, ინლეი ჩანართები და ასე შემდეგ. ფაქტიურად აქ უკვე ამოღებულია ის ეტაპი, რომელიც გულისხმობდა ანაბეჭდების აღებას, მათ გაგზავნას სტომატოლოგიურ ლაბორატორიაში, მორგება და ასე შემდეგ. CEREC-მა ეს ყველაფერი თავისთავში შეითავსა. დღეს გვაქვს პირისღრუს სკანერი. შესაბამისად ჩვენ უკვე ანალოგური ანაბეჭდები აღარ გვჭირდება, თვითონ პროგრამა გვეხმარება საბოლოო რესტავრაციის მოდელირებაში. ჩვენ ამას ყველაფერს ეკრანზე ვხედავთ და ასევე CEREC ჩარხი, რომელიც არის უზუსტესი აპარატი და შეუძლია ძალიან მოკლე დროში გაჩარხოს უკვე კერამიკული ბლოკისგან
გვირგვინი იქნება თუ კბილი, აი ამ პროგრამიდან გამომდინარე, ჩარხი მუშაობს და რამდენიმე წუთში ჩვენ უკვე მზად გვაქვს მუდმივი რესტავრაცია. ანუ პაციენტი ზის სავარძელში და უბრალოდ ელოდება მის კბილს. იმისთვის, რომ ამ ლოდინის შედეგი საუკეთესო იყოს, მკურნალობის დასაწყისში სწორი ინფორმაციის შეგროვება აუცილებელი. პაციენტის მკურნალობის დასაწყისში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თუ რა ინფორმაცია შევაგროვებთ პაციენტის შესახებ. რა თქმა უნდა, იგულისხმება ზოგადი კლინიკური მდგომარეობა პაციენტის და მისი ჯანმრთელობის პარამეტრები, მაგრამ უშუალოდ პირისღვის მდგომარეობაზე არსებობს მთელი რიგი პროტოკოლები, რის მიხედვითაც ჩვენ ვღებულობთ სრულფასოვან ინფორმაციას. მინდა გამოყო განსაკუთრებული მნიშვნელობით გამოირჩევა ფოტოგრაფირება. არსებობს ფოტოგრაფირების პროტოკოლი, ანუ ჩვენ ვიღებთ, შეიძლება 15-20 ფოტოს კი გადავიღოთ, რომ შემდგომში უკვე კოლეგებთან ერთად ორთოპედმა განიხილოს ეს ყველაფერი, აჩვენოს მათ თავისი ხედვა, გაკეთდეს ასე ვთქვათ, ღიმილის ციფრული დაგეგმარება, ეგრეთ წოდებული DSD კონცეფცია შედგეს. ეს ინფორმაცია როგორც მნიშვნელოვანია, როგორც პაციენტის საბოლოო მდგომარეობის და შედეგის პროგნოზირებისათვის, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ორთოპედისა და ტექნიკური ლაბორატორიის ურთიერთობისთვის. შესაბამისად, ფოტოები ეგზავნება კვილის ტექნიკოს, ის უყურებს მათ და ორთოპედის რეკომენდაციების საფუძველზე უკვე საშუალება ეძლევა, რომ ხარისხიანი კვილის პროთეზი დაამზადოს. თუმცა ფოტოგრაფირება მხოლოდ კლინიკური დაგეგმარებისთვის არ გამოიყენება. კლინიკური დაგეგმარების გარდა ფოტოგრაფირებას აქვს ასევე პაციენტის მოტივირების მნიშვნელობაც. ჩვენ კომპიუტერულ პროგრამაში, ეგრეთ წოდებულ DSD-ში, შეგვიძლია შევქმნათ ვირტუალურ ღიმილი, მათემატიკურად აგებული ღიმილი, კბილების ფორმა, მათი მდებარეობა. ჩვენ ასევე ამ ეტაპზე გეგმავთ ვარდისფერ ესთეტიკასაც. შეგახსენებთ, რომ თეთრი ესთეტიკა ეს უშუალოდ კბილებია, ვარდისფერ ესთეტიკა ეს არის ღრძილის ფორმა, ღრძილის ვიზუალიზაცია. როგორ უჩანს პაციენტს ღრძილი, ზოგჯერ ეს ულამაზოა და ჩვენ ღრძილის კორექტირებასაც ვაკეთებთ. შესაბამისად, აი ამ ფოტომასალის საფუძველზე და მათი კომპიუტერული დამუშავების საფუძველზე ჩვენ ღებულობთ პაციენტისთვის ოპტიმალურ ღიმილს და რა თქმა უნდა, პაციენტს ამას ვაჩვენებთ. საერთოდ ყოველგვარი ჩარევის გარეშე პირის ღრუში ჩვენ შეგვიძლია ეს ინფორმაცია წარუდგინოთ პაციენტს და პაციენტი ან თვითონ შეიტანს რაღაც შესწორებებს, ან დაგვეთანხმება ამ ვარიანტზე და შესაბამისად ურთიერთობა იწყება უკვე ძალიან დადებითი მუხტით და პაციენტი ძალიან მოტივირებული ხდება შემდგომ მკურნალობაზე, როცა უკვე ხედავს მას, რა შედეგი შეიძლება ელოდებოდეს მის ღიმილს, მის პირისღვრულს. ბუნებრივია, ჰოლივუდის ღიმილის შექმნაში არანაკლებ მნიშვნელოვან როლს პაროდონტოლოგიც ასრულებს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია პაროდონტოლოგიური მკურნალობა იმ პაციენტებისთვის, რომლებიც გეგმავენ პირისღვრის სრულ სტომატოლოგიურ რეაბილიტაციას. ამ შემთხვევაში პაროდონტოლოგიური მკურნალობა ორი მიმართულებით მიმდინარეობს. ერთი ანთების საწინააღმდეგო მკურნალობა, ხოლო მეორე ღრძილის პლასტიკა, ღიმილის ესთეტიკის გაუმჯობესების მიზნით. ანთების საწინააღმდეგო მკურნალობა ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია იმ პაციენტებისთვის, ვინც გეგმავენ პროტეზირებას ან იმპლანტაციას, რადგან ძალიან დიდი ალბათობა ამ კბილების მორყევისა და დაკარგვის. გამომდინარე აქედან, თუ არ ჩატარდა პაროდონტოლოგიური მკურნალობა, შეიძლება ადამიანმა პროტეზებთან ერთად დაკარგოს კბილი. ასევე არავითარ შემთხვევაში არ უნდა ჩატარდეს იმპლანტაცია იმ პაციენტებში, ვისთანაც პაროდონტის ანთება აქტიურ სტადიაშია. უნდა მოხდეს თავდაპირველად ანთების მკურნალობა და მხოლოდ ამის შემდეგ იმპლანტაცია, რადგან შეიძლება ანთება იმპლანტის გარშემო ღრძილზე და ძვალზე გადავიდეს და ადამიანმა იმპლანტი დაკარგოს ძალიან მალე, ერთ წელიწადში ან ორ წელიწადში იმპლანტაციიდან. რაც შეეხება ღრძილის ესთეტიკის გაუმჯობესებას, ეს თანამედროვე პაროდონტოლოგიის ის ნაწილია, რომელიც ეხმარება ორთოპედს, ასე ვთქვათ, ჰოლივუდის ღიმილის შექმნაში. უკვე აწეულებია, რაც განისაზღვრა არამარტო კბილის, არამედ ღრძილის ესთეტიკური მაჩვენებლები.
აი ამ მაჩვენებლებზე დააყრდნობით ორთოპედი ადგენს ღიმილის ციფრულ სურათს, ხოლო პაროდონტოლოგი აი ამ მონაცემებზე დააყრდნობით ახდენს პლასტიკური მიკროქირურგიული მეთოდების გამოყენებით ღრძილის დამოკლებას, დაგრძელებას ან უბრალოდ ფორმის ცვლილებას. ამ ყველაფრიდან გამომდინარე პაროდონტოლოგიური მკურნალობა მნიშვნელოვანი ეტაპია პაციენტის კომპლექსური სტომატოლოგიური რეაბილიტაციის დროს. ინტერდისციპლინური მიდგომა წარმოუდგენელია ყვასახის ქირურგის გარეშეც. როდესაც ჩვენს კლინიკაში მოგმართავს პაციენტი მკურნალობის მიზნით, პაროდონტოლოგთან ერთად ყვასახის ქირურგი იკვლევს მისი პირიზღვის ლორწოვანის მდგომარეობას, ფერს, შეშუპების ხარისხს, ამოწმებს ნადების, აფთების, წყრულების და სხვა მორფოლოგიური ელემენტების არსებობას. ქირურგი იკვლევს კბილების მორყევის ხარისხს, ვინაიდან თუ არსებობს მესამე მეოთხე ხარისხის კბილების მორყევა, ესეთი კბილები ექვემდებარებიან ექსტრაქციას, ანუ ამოღებას. ასევე იკვლევს რამდენად დესტრუქციული არის პირიზღვში არსებული კბილების გვირგვინები და რამდენად ექვემდებარებიან ისინი თერაპიული თუ ორთოპედიული მეთოდებით აღდგენას, რესტავრაციას. როდესაც პაციენტი მოგმართავს პირველადი ან მეორადი ადენტით და მისი მოთხოვნა კბილთან კალის და შესაბამისად ღეჭვის ფუნქციის აღდგენა აუცილებელი პირობა გაკეთებული იქნეს სამ განზომილებიანი კომპიუტერული ტომოგრაფია, რომლის საფუძველზეც დგინდება ხმების ძვლის სტრუქტურა, ალვეოლური მორჩის სიმაღლე, სიგანე, ფასდება და მოწმდება კბილის პირიზღვში არსებული კბილის ფესვების მდგომარეობა, რამდენად კარგად არის ჩატარებული ენდოდონტიური მკურნალობა თუ ასეთ პაციენტს მანამდე ჰქონდა მიმართვიანობა სტომატოლოგთან. ენდოდონტიური მკურნალობა, ანუ არხშიდა მკურნალობა, სხვადასხვა დიაგნოსტიკური და სამკურნალო მანიპულაციების ერთობლიობას წარმოადგენს. რაც უფრო კაცრად იქნება იქ იმის მიერ დაცული თითოეული მანიპულაციის წესი და თანმიმდევრობა, მით უფრო წარმატებული იქნება ენდოდონტიური მკურნალობა. იმ შემთხვევაში, თუ ენდოდონტიურად ნამკურნალები კბილის სრული ფუნქცია არ აღდგა, ღეჭვაში მონაწილეობას გულისხმობ, არხების მკურნალობა დასრულებულად არ ჩაითვლება. ამიტომ კბილის გვირგვინოვანი ნაწილის სწორად აღდგენა აუცილებელ ეტაპს წარმოადგენს. როდესაც დიაგნოზის დასმა მოხდება და შედგება მკურნალობის გეგმა, ამის შემდეგ ტარდება პირველადი ქირურგიული სანაცია, რაც თავის მხრივ გულისხმობს აი ამ მორყეული კბილების და დესტრუქციული ფესვების მოცილებას, ახალგაზრდამონაკვნების მოცილებას პირიზღვის ლორწოვანზე თუ ესეთი არსებობს. ამის შემდეგ უკვე პაციენტი აგრძელებს მკურნალობას თერაპევტ სტომატოლოგთან და პაროდონტოლოგთან. როდესაც აღნიშნული სპეციალისტები დაასრულებენ მკურნალობას, ამის შემდეგ აუცილებელია, რომ პაციენტს ჩაუტარდეს ორთოდონტის კონსულტაცია, რომელიც ამოწმებს, თუ რამდენად სწორია კბილთან კალი. მკურნალობის კომპლექსური გეგმის შემუშავება ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია. ეს იქნება ბავშთა ასაკი თუ მოზრდილები. მაგალითად, ბავშთა ასაკის შემთხვევაში, თუ მოხდა ნაადრევად კბილების დაკარგვა, აუცილებელია ორთოდონტიული გარკვეული მანიპულაციების ჩატარება და ამ ორთოდონტიური საშუალებებით დაკარგული კბილის ადგილის შენარჩუნება, რათა არ მოხდეს კბილთა გადანაცვლება და მუდმივი კბილისთვის ადგილის დაკარგვა. ასევე მაგალითად გარკვეული ანომალიების დროს, როგორიცაა ვთქვათ ღრმა თანკბილვა, თუ მოხდა კარიესული კბილები, კარიესის გამო კბილების გვირგვინის დაშლა, ამ შემთხვევაში სრულფასოვნად კბილის აღდგენა შეუძლებელი ხდება, ვინაიდან ანტაგონისტი გადანაცვლებს და ხდება კბილის დაგრძელება, ამდენად რესტავრაცია შესაძლებელია იყოს არა სრულფასოვანი და საჭირო ხდება ორთოდონტიული ღონისძიებების გატარება, რათა აღდგეს ნორმალური პოზიცია ანტაგონისტი კბილის. დაუშვათ, თუ პაციენტი მიმართავს ორთოპედს ან იმპლანტოლოგს, ძალიან ხშირ შემთხვევაში გარკვეული პრობლემები იჩენს ხოლმე თავს და კომპლექსური მიდგომის გარეშე სრულფასოვანი მკურნალობის ჩატარება აქაც შეუძლებელია, როგორც იმპლანტაციაში, ასევე ორთოპედიაში. კერძოდ, შეუძლებელი ხდება გადანაცვლებული კბილების გამო დაკარგული არის სრულფასოვანი იმპლანტაცია ან ორთოპედიული სამუშაოს ჩატარება, თუ არ მოხდა საოპერაციო არის ერთ შემთხვევაში იმპლანტაციის შემთხვევაში, ან დაუშვათ გარკვეული საპროტეზო სამუშაოების ჩატარება, აი ამ
არის მომზადების გარეშე. Კერძოდ, კბილთა გადანაცვლების გამო მცირდება საოპერაციო ველი და საჭირო ხდება აი ამ გადანაცვლებული კბილების გასწორება, მათი პარალელობის შექმნა, ვინაიდან ორთოპედიური სამუშაოსათვის ძალიან მნიშვნელოვანია კბილთა პარალელური დგომა, როგორც ვიცით, და ასევე უსაფრთხო იმპლანტაციის ჩატარებისათვისაც საჭიროა კბილების სწორი პარალელური დგომა. Თუ პაციენტის მოთხოვნა არის დენტალური იმპლანტაცია, ანუ კბილების აღდგენა დენტალური იმპლანტებით, ასეთ შემთხვევაში კომპიუტერული კვლევა ქირურგს ეხმარება და ადგინოს თუ რამდენად შესაძლებელია ჩატარდეს ერთმომენტიანი იმპლანტაცია, ანუ კბილის ამოღებისთანავე იმპლანტატის ჩანერგვა და თუ ეს შესაძლებელია იმის მიხედვით თუ რა მოთხოვნა აღნიშნულ სიტუაციაში ყვა კბილთა რკალის იმ რაოდენობის იმპლანტატი კეთდება პაციენტის პირის გრუში. აღნიშნული მანიპულაციის და მკურნალობის ჩატარების შემდეგ უკვე პაციენტი გადადის ორთოპედთან, რომელიც ახდენს კბილების აღდგენას ხელოვნური გვირგვინებით და სხვადასხვა ესე იგი სტრუქტურებით. ესეთნაირად პაციენტის კომპლექსური მკურნალობა მთავრდება ჩვენს კლინიკაში. ასეთი კომპლექსური მიდგომა მაქსიმალური ფუნქციური და ესთეტიკური შედეგის გარდა, გართულების პრევენციისა და სასურველი გამოსავლის მიღების მაღალი ალბათობის გამო გაცილებით ხარჯეფექტურიცაა. სწორედ ამიტომ ითვლება მულტიდისციპლინური მიდგომა თანამედროვე სტომატოლოგიის ქვაკუთხედად. და ბოლოს, ჩვენ არ ვართ კბილის ექიმები, ჩვენ ვართ სტომატოლოგები, რომლებიც პირის ღრუს ჯანმრთელობაზე ვზრუნავთ. პირის ღრუს ჯანმრთელობა ის ზოგადი ჯანმრთელობის მნიშვნელოვანი ნაწილია.